ხარით აი ბუშინდელი ერთობით ამ კონფიგურაციით მივიდა თუ არა ვითარება ივანიშვილის მარცხთან ერთი ნაბიჯით უფრო ახლოს მაინც. რა თქმა უნდა, მოგესალმებით, გამარჯობა, მოსალმე მაყურებლებს. მადლობა მოწვევისთვის. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე მგონი ეს ერთობა რომელიც გუში გამოაცხადეთ ჩვენ არის გადამწყვეტი მოვლენა ჩემი აზრით პოლიტიკურ პროცესებში ამ დროის, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე პერსპექტიული და ყველაზე მნიშვნელოვანი ერთობა პოლიტიკური ველის შუაგულში. და ჩემი აზრით ყველაზე მიმზიდველი ერთობა ადამიანებისთვის, რომლებსაც არ სურდათ აქამდე რაღაც მანამდე არსებულ არჩევანებს შორის ხმის მისცემა და ასეთი ამომრჩეველი არის ძალიან ბევრი. ამიტომ პოლიტიკურ ცენტრში ასეთი გაერთიანების აღმოცენება ჩემი აზრით არის მნიშვნელოვანი და ჩემი აზრით ეს გაერთიანება პასუხობს იმ თავარ მოთხოვნას, რაც დღეს საზოგადოებაში არის. ეს არის კი ბატონო. არა, პირიქით დასრულე. არა, ეს არის მოკლედ ვიტყვი, ეს არის ჩემი აზრით ახალი ადამიანები პოლიტიკაში, ცოდნა, პროფესიონალიზმი და საქმის კეთების გამოცდილება და პატრიოტიზმი. განბედაობა, ბრძოლის უნარიანობა, ეს ყველაფერი არის თავმოყრილი აქ და ჩემი აზრით ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენთვის რატომ იყო მიმზიდველი ლელოსთან და ანადოლიცის პარტიასთან გაერთიანება? აქ არის რაღაცა თანხვედა. თქვენ თავადაც რა მიეცით ამ გაერთიანებას და თქვენთვის რატომ იყო მიმზიდველი? თავისთავად, კი, იმ მიზეზების გამო, რომელიც ახლა ჩამოთვალე, ამიტომ იყო მიმზიდველი. ჩვენ რაცაც ვაძლევთ ამ გაერთიანებას, ჩემი აზრით ეს გუშინათ ჩანდა სცენაზე და ჩანდა ასევე სხვა ღონისძიებებში, რომლებიც ჩვენ ნიმონაწილეობით ხდებოდა. ეს არის სუფთახელებით პოლიტიკაში მოსული ადამიანები, რომლებსაც აქვთ საქმის კეთების უბადლო გამოცდილება. ნებისმიერი მათგანი თავისუფლების მოედნის ნებისმიერი წევრი და ლიდერი არიან სოფლიო კლასის პროფესიონალების საკუთარ საქმეში. ჩანდაცვა იქნება ეს, საგარეო პოლიტიკა იქნება ეს, უსაფრთხოება იქნება ეს, განათლების პოლიტიკა იქნება ეს, სოციალური უსაფრთხოება იქნება ეს. ყველა სფეროში, რომელიც საერთოდ მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, თავისუფლების მოედანზე შეკრებილი არიან სოფლიო კლასის პროფესიონალების სუფთა წარსულით. და ჩემი აზრით ეს არის მთავარი რამ, რაც დღეს არის ქართულ პოლიტიკაში აუცილებელი. მე რომ უფრო სხვაგან ასეთი ადამიანები არ არიან, მაგრამ ეს სიახლე, ეს ახალი ენერგია, ახალი ცოდნა, ახალი მუხტი პოლიტიკაში, ჩემი აზრით, თავისუფლების მოედანმა მოიტანა, კიდევ უფრო მეტად მოიტანს, კიდევ უფრო მეტად გაგვიცნობს საზოგადოება და დაინახავენ ზუსტად იმ წვლილს, რაც ჩვენ შეგვაქვს პოლიტიკური ცხოვრების ნორმალიზაციაში, პოლიტიკური ცხოვრების გაუმჯობესებაში ქვეყანაში. აი ბატონ ლევან, როცა ჩვენ საუბრობდით ლელოზე, მათ შორის საუბრობდით ვერ შემდგარ შეთანხმებაზე, ახალი დროა გირჩი შემადგენლობასთან. აი ამ შემთხვევაში როგორ მიდიოდა შეთანხმების პროცესი და რა იყო ძირითადი შეხების წერტილები, ის რაც არ გითქვამთ საჯაროდ? რა იყო აი შეთანხმებების ძირითადი ნაწილი? ნუ რა საჯაროდ არ მითქვამს, არც ახლა არ ვიტყვი, მაგრამ ჩვენთვის რა იყო მნიშვნელოვანი იმას გეტყვით. ჩვენ როდესაც 1 ივლისს დავაფუძნეთ თავისუფლებას და არაფერი დასამალი და საიდუმლო არ არის, იმიტომ რომ სიტყვის იმას თქვი უბრალოდ. ჩვენთვის 1 ივლისს ჩვენ თქვით, რომ არის რამდენიმე მნიშვნელოვანი პრინციპი, რაც იქნება გადამწყვეტი. ამ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია წინა საარჩევნო ტაქტიკები და სტრატეგიები, ბუნებრივია და დღეს ახლა სულ ამაზეა ლაპარაკი, მაგრამ ჩემი აზრით ამომრჩეველს აინტერესებს და ჩვენი ვალია ამომრჩეველს უთხრათ რა მოხდება არჩევნების შემდეგ. მე მგონი ამ ეთერშიც ეს რამდენჯერმე მითქვამს. ამიტომ ჩვენ თავიდანვე თქვით, რომ ჩვენ მოვდივართ იმისთვის, რომ ამაზე ვიზრუნოთ, ვიმუშაოთ იმაზე, რომ უნდა შეიცვალოს ადამიანების ცხოვრება. ეს იყო მნიშვნელოვანი, ანუ პროგრამული ხედვა მომავლის ნათელი, ამბიციური თანამედროვე ხედვა. მეორე, ჩვენ თქვით, რომ ჩვენ უნდა გავემიჯნოთ სიძულვილის ენას, დამამცირებელ ეპითეტებს და საზოგადოებას ვესაუბროთ ფაქტებით და არა იარლიყებით, ჟონგლიორობით. აი ეს არის, აი ის არის. იქამდე მისასვლელი პროცესი ხომ არის? კი, აბსოლუტურად. იქამდე მისასვლელი პროცესი იწყება აი ამ პრინციპებით. კი, არა, ჩვენთვის იწყება პრინციპებით. კონფიგურაციები არის მეორე და მესამე ხარის ხოლმე. ეს ადამიანები, ამ ადამიანებმა ეს პრინციპები გაიზიარეს. ასევე ჩვენ თქვით, რომ ახალ ადამიანებს უნდა კონდეთ სივრცე იმისთვის, რომ მათ რეალური ცვლილებები მოიტანონ პოლიტიკაში, იქნება ეს პარლამენტში თუ სადმე სხვაგან. ამ პრინციპების მერე იყო ჩვენთვის მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, ეს კონფიგურაციები. ჩვენთვის ამოსავალი წერტილი კონფიგურაცია არასდროს არ ყოფილა. ჩვენთვის ამოსავალი წერტილი არ ყოფილა საარჩევნო სიაში მოხვედრა. იმიტომ რომ საარჩევნო სიაში ინდივიდუალურად ან მე ან რომელიმე
თავისუფლების მოედნის ლიდერს, რომ თქონ უნდა სრული რომ მოქტარიყო ინდივიდუალურად, მე დარწმუნებული ვარ, ნებისმიერი პოლიტიკური პარტია მათ ფართოდ გაუღებდა კარს და მე ძალიან მიხარია, რომ როგორც კი ჩვენ თავისუფლების მოედანი დავაარსეთ, მაშინვე ბევრი მხრიდან მივიღეთ წახალისება, მხარდაჭერა და ასე. შემოთავაზება გამხნევებაც რომ ეს არ არის ახლა ამ გაერთიანებაში. და გამხნევებაც მათ შორის და ეს ჩვენთვის ძალიან შემოთავაზებას ჰქონდათ. ის საუბარი დიალოგი ჩვენ ქონდა ყველასთან, რა თქმა უნდა, იმიტომ თავიდანვე თქვით რომ დიალოგი არის ის, რაც არის აუცილებელი პოლიტიკურ პროცესში, რომ ჩვენ მოვდივართ პოლიტიკური პროცესის გაჯანსაღებისთვის. აი ქონდა თუ არა მაგასაც საუბარი მეორე ალიანსთან, რომელიც არის ასევე ოპოზიციონალზე. არა მარტო, ეხლა არამედ ბოლო 15 წლის მანძილზე მაქვს ყველა პოლიტიკურ პარტიასთან თითქმის საქართველოში, იმიტომ რომ ეს იყო ჩემი საქმე და ბუნებრივია ამ პერიოდშიც ქონდა რა თქმა უნდა საუბრები და ის გადაწყვეტილება, რომელიც ჩვენმა გუნდმა მიიღო კონკრეტულად აი ამ საარჩევნო კოალიციაში შესვლისა, ყველა ამას მოეკიდა გაგებით, ყველა მიესალმა და მე ძალიან მადლობელი ვარ ამ ადამიანების მათი მხარდაჭერის და გამხნევებისთვის. კი, აი შეთანხმების წერტილებს როცა გულისხმობდი, უფრო კონკრეტულ ინფორმაციას ინფორმაციაზე გეკითხავთ. თერთის ხრი იდეოლოგიური სხვაობები გადაიდო გვერდზე, ანადოლიზის და მამუკა ხაზარაძის ერთ სცენაზე ხილვა ამასაც აჩვენებს. მთავარი ამოცანა გასაგებია ივანიშვილის მარცხი. აი დეტალები, ეს არის სამი თანაბარ უფლებიანი სუბიექტის ერთობა, პარიტეტის პრინციპზე, სამომავლო სია, აი რა როგორ, ასეთ დეტალების თქმა თუ შეგიძლიათ პრინციპები. აი რაღაც დეტალები, იმიტომ არის დეტალები ლები რომ ის არ არის ყველაზე მნიშვნელოვანი და დაშენ რაღაცები შეიძლება მოგვიანებით დაზუსტდეს, მაგრამ რაც შეეხება პრინციპულ გადაწყვეტილებებს, იქნება ეს ვიღაც ახალ ჯგუფებთან ურთიერთობა ან ისეთი რამეები, რაც პრინციპულ გავლენას ახდენს კამპანიის შინაარსზე, კამპანიის ველობაზე, პოლიტიკურ პოზიციებაზე, პროგრამულ ნაწილებზე, იმაზე თუ რა უნდა გავაკეთოთ, ესენი მიიღება ერთობლივად აი ამ სამი შემადგენელის მიერ. კი, ახლა მიმდინარეობს ხომ დისკუსია გახარია ლელოს ალიანსის შესახებ. ნახეთ, ის კითხვა მინდა. ანუ არსებობდეს ამ ამაზე გადაწყვეტილება სამივე მიიღებთ? რა თქმა უნდა, აბსოლუტურად. თქვენი გადაწყვეტილება როგორია? ამიტომ ამბობ მე, რომ ეს ვერ იქნება რომელიმე ორი პარტიის შეთანხმება, აქ არსებობს უკვე ეს ერთობა, რომელიც ერთად დავაარსეთ ჩვენ და ამიტომ ასეთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები მიღებული იქნება ერთობლივად. თქვენი პოზიცია როგორია, მაშინ გითხარით? ჩემი პოზიცია არის ის, რომ მე ვერ ვხედავ ასეთი კავშირის ვერც პრაქტიკულ შედეგს და ასევე ვხედავ პრინციპში პრინციპულ კონფლიქტსაც. და ამიტომ მე ვერ წარმომიდგენია ასეთი რამე, რატომ ვერ ხედავ და არ მქონია არანაირი ესეთი მოლაპარაკებებში არ მემიღია. წითელი ხაზია თქვენთვის გახარია თუ რატო ვერ ხედავთ? პოლიტიკური საკითხები და სტრატეგიული საკითხები, რომლებიც ჩემი აზრით არ წაადგება არ ჩვენ ერთობას, არ ჩვენ სულისკვეთებას, რაც არის თუნდაც თავისუფლების მოედანში. თავისუფლების მოედანი არის დემოკრატიული პროტესტიდან ამოზრდილი მოძრაობა და ჩვენ გვაქვს ეს სულისკვეთება და ადამიანები ამ სულისკვეთების გარშემო არიან გაერთიანებული და ასე შემდეგ. ამიტომ კი არსებობს რაღაც მნიშვნელოვანი თემები საზოგადოებაში, რომელიც შეიძლება ეხა ჩანს რომ ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესოა, მაგრამ ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ამ არჩევნებს უნდა გამოიმარჯოს საქართველო. ამიტომ ეს ერთობაც არ იქნება ვიღაც დასამარცხებლად. ეს ერთობა იქნება და უბრუნდე აი ამ ოთხ კითხვას, რაც ჩამოთვალა მამუკა ხაზარაძემ, ამ ოთხ კითხვას იზიარებთ, მათზე პასუხი იქნებოდა გადამწყვეტიან პოზიციის შემცვლელი თქვენთვისაც. ეს არ არის მარტო შეკითხვები ჩემი აზრით, ეს არის დილემები, ეს არის პრობლემები. და ამიტომ ვიზიარებ, რა თქმა უნდა, პარტნიორები ვართ ჩვენ, ამაზე გვსაუბრია და მეც ამ შეხედულებას ვიზიარებ სრულად. კი ბატონო, აი მაგალითად არბიტრაჟი არის ანაკლის თემა გასული, აქედა გასაჩივრებული პასუხი არბიტრაჟიდან გამარტივებს ამ თემას, გართულებს, თუ გაჩინერა პასუხი იქნება? თუ გაჩინერა პასუხი იქნება, კი რა თქმა უნდა, არავინ არ იცის რა თქმა უნდა ამ არბიტრაჟში რა იქნება, გამოჩნდება ეს საკითხი, მაგრამ ну, ჩემი აზრით, ეხლა რაც ხდება, არის ეს რა, ეს არის ერთობა, რომელიც პოლიტიკურ ცენტრს ქმნის პოლიტიკურ ცხოვრების შუაგულში, ეს არის მთავარი თემა. ჩვენ ძალიან მალე უნდა დავცილდეთ აი ამ ტაქტიკური საკითხების განხილვას და დავიწყოთ ლაპარაკი მომავალზე, იმიტომ რომ თავი ის კი არ არის რომელი პარტია რომ რაც ადვისთან დაჯგუფდება, ეს მნიშვნელოვანია, მაგრამ არ არის გადამწყვეტი. თავი არის
ამომრჩეველი მივა თუ არა არჩევნებზე. ხო, რომ არ დაიკარგოს ხომები, ხო, მათ შორის იღებ თუ არა პასუხისგებლობას, იმ კიდევ რამდენიმე პარტია ხომ დარჩენილი, რომელიც ჯერ არ არის არცერთ ალიანსში და აქ არის ხადია კითხვა, როგორ არ დაიკარგოს ხმები, რომელსაც 100%-იანი ხმების არ დაკარგვის გამოსავალი არ არის მექანიკური გაერთიანება პოლიტიკური პარტიების. აი მაგალითად ამ გაერთიანებას რომ შემოუერთდეს, არ ვიცი, ახალ რაღაც შექმნილი ნეონაცისტური მოძალადე ჯგუფი. ამით ხმებს მოიპოვებთ თუ დავიკლებთ? და საბოლოო ჯამში ეს წაგვადგება დემოკრატიულ ბრძოლაში თუ არ წაგვადგება? ხო, თუმცა აი მაგალითად ევროპული საქართველო ცენტრისტული მემარჯვენე პარტია ორივე თქვენისთანაც ხართ გაერთიანებული ლელოსთან, ევროპული საქართველოს ასეთია, ეს არ იქნებოდა მონგებიანი გაერთიანება მიუხედავად არ ვიცი სიმართლე გითხრათ და შესაძლო არ ყოფილიყო. ამიტომ ეს ყველაფერი არის ესეთი რამეები, რაზეც უნდა ვიმსჯელოთ. კიდევ ერთხელ მე ვიტყვი იმას, რომ აი ეს პარადიგმა რაღაცნაირი, რომ გაერთიანებას მოაქვს მხოლოდ ხმები, არასწორია. იმიტომ რომ შეიძლება გაერთიანება ესეთი აღმოჩნდეს, რომელიც პრინციპში პირიქითი მოქმედებს და ადამიანებს ათქმევინებს, რომ აი ნახე რა ნაირი ადამიანები არიან, აქ შეკრებილი რა აქვთ ერთმანეთთან საერთო, სრულიად განსხვავებული პრინციპული რაღაც შეხედულებები აქვს ეს საშინ. ამიტომ გაერთიანება არ არის მხოლოდ გამოსავალი, არის რაციონალური პრინციპებზე დაფუძნებული გაერთიანებები, მნიშვნელოვანი, რომელიც მოქმედების საერთო ხედვაზეც თანხდებიან, პრინციპულ საკითხებზეც თანხდებიან. ამიტომ მხოლოდ გაერთიანება არ არის პასუხი იმ შეკითხვაზე, რაც ყველას გვაქვს, რა მოიყვანს ამორჩეულს არჩევნებზე. პასუხი ამ შეკითხვებზე არის ნათელი პროგრამა ცხოვრების შეცვლის, დამაჯერებელი, რაციონალური და გონივრული ალიანსები. ეს არის მნიშვნელოვანი. ძალიან დიდი მადლობა ლევან რომ ვიყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. ლევან ცუცქირიძე პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს, უნდა შემო